ეთერში რუბრიკა კი ან არა, გჯერა სიყვარულის რომელიც უსასრულოა. კი, მჯერა. შენს თავზე გაგიგია? ჩემს თავზე გამიგია, რომ ვარ არა ტრადიციული ორიენტაციის მქონე მამაკაცი და რომ მქონდა ჩემს საუკეთესო ძმაკაცთან სარეცელი გაყოფილი. არ ველოდი აბაზობ, ტრადიციული სადღეგრძელოები მოგწონს? ტრადიციული სადღეგრძელოები მომწონს ძალიან თან. რომელი? ყველა, რაც კი შეიძლება რომ ტრადიციულ სუფრაზე იყოს წარმოთქმული. გიფიქრია თუ არა რომ მომღერლობა შენი საქმე არა? მიფიქრია, ოღონდ მე მივხვდი რომ არის. მეგობრობისთვის სიცოცხლეს დაუფიქრებად გაწირავ? კი, ნამდვილად, თუ ვიცი რომ ის ნამდვილად ჩემთვის არის მეგობარი, რომელსაც მივცემ ჩემს სიცოცხლეს, კი ბატონო. გზა მამაკაცის გულისკენ კუჭზე გადის? არასოდეს არა, ეს არის სისულელე. სხვებისთვის კარგი ადამიანი უფრო ხარ თუ ცუდი? ფიქრობ რომ კარგი, ალბათ. ეს ხორება შენთვის რთულია? რთული იყო და გამემარტივა რამდენიმე ადამიანმა ჩემს ცხოვრებაში და ამისთვის მადლობა მართლა. გიყვარს წუწუნი? ადრე უფრო წუწუნავდი ალბათ, იმიტომ რომ უფრო რთული ცხოვრება მქონდა. რამე რომ დაწვევი, გიფიქრია როდეს მე აბა მე დღეს ვის რა ვარგე? მიფიქრია, მართლა მიფიქრია. კი. მწარედ მოგიტყვებია ადამიანი? მწარედ მომიტყვებია ის, რომ ჩემ ტყუილის გამო ის ადამიანი რაღაც საშინელებაში ჩავარდნილიყო? არა, ესე არა. კარგი, და დაუბრუნდეთ წინა კითხვას, ანუ სხვა ორიენტაციაზე იყო საუბარი და ვიზე ვინ ვიგულისხმეთ? ხო, მე მომავალში ეს ადამიანი ჩემი მეჯვარე გახდა, ბეკაცულაია. გასაგებია, ეხლა რა კითხვებსაც გისვა, ველოდი თუ არა ჩემგან? ესე მძაფრად არა. მადლობა გულწრფელი პასუხებისთვის. ეთერში რუბრიკა კი ან არა.